ჩვენ ამას ვეძახით არა წონაში დაკლებას, მას წონა ნორმა აქვს, არამედ რეკომპოზიციას. საღაციდან უნდა ცხიმოვანი ქსოვილი ამოლაგდეს და ეს რა თქმა უნდა, მხოლოდ ექიმს კვებით არ შეუძლია. ეს უნდა იყოს აგრეთვე ტრენერი, გონიერი, რომელმაც კარგად იცის ანატომია, კარგად იცის ფიზიოლოგია, მაგრამ თქვენ სწორი ბრძანეთ, აუცილებელია პირველად დავიწყოთ კვებით და ამისთვის საჭიროა ექიმი, რომელიც გაითვალისწინებს თქვენ ანამნეზს, თქვენ ცხოვრების ინდივიდუალურ თავისებურებებს, ძილის რეჟიმს, პროფესიას, როგორია ვარჯიშის გარდა თქვენი ფიზიკური თუ გონებრივი დატვირთვა, რაზე გაქვთ ალერგია, რაზე ხართ უფრო, რა პროდუქტები უფრო გეძახით და ამის შემდეგ ის რა თქმა უნდა შეგიდგენთ რაციონს, სადაც გათვალისწინებულია თქვენი ვარჯიშის რიტმი და რაოდენობა საათებში. ამის შემდეგ მხოლოდ მიღწევადია ის შედეგი, რაც ჩაფიქრებულია თავიდანვე.